დედოფლის წყაროს რაიონის სოფელი თავწყარო იცლება. დღევანდელი მონაცემებით სოფელში მხოლოდ 12 ოჯახი ცხოვრობს. არ არის სკოლა, საბავშვო ბაღი, მაღაზია და ამბულატორია. რაიონული ცენტრიდან 20 კილომეტრი დაშორებულ სოფელში, სადაც მხოლოდ მოხუცები შემორჩნენ, რძაწლი აღარ არის. 21 საუკუნეში ფეჩზე ვაკეთებს საჭმელს. მას ხანერის საშუალი აღარაფერი არ მოგვევისო, ჩვენ როგორც სხვა ქვეყნებში არის, რომ ჩვენ ციგრე ვიყოთ. ხან შეჩაც არა გვაქვს, ხან შივრები ვიხოცებით, ხან როცა შეშა გვაქვს, ხარშავთ საჭმელს კი იმაზე, ფეჩზე. სოფელ, სადაც 10 წლის წინ 156 ადამიანი ცხოვრობდა, ახლა მხოლოდ 35 მოსახლე შემორჩა. 2003 წელს დაწყებითი სკოლის დახურვისა და მძიმე სოციალური პირობების გამო ახალგაზრდების სოფლიდან წავიდნენ. ადრე იმდენად კარგი იყო, რომ სოფელში 16-17-მდე მოწაფე როდებოდა. სოფელ გამარჯვებაში დამყარდა ციცვან, მე ავტობუსში კოლექტივის მძღოლები ყავდა, დამყარდა ვენახში ხალხი, დამყარდა მე მოწაფეები სკოლა ჩავიყვანდი და ამოვიყვანდი. მოსახლეობა რაიონის ხელმძღვანელობას თანხების არამიზნობრივ ხარჯვაში ადანაშაულებს და აცხადებს, რომ სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში სოფელ თავწყაროს გზის რეაბილიტაციისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან თანხა ყოველწლიურად იხარჯება, თუმცა სოფელს გზა მაინც არ აქვს. გზა არ აქვს. აქედან იქ ამ წუმაში ჩადი გზას გაჩერებაზე, აქედან ან იქიდან აქ ამოდი ამ წუმაში. ტაქს ვეთქვით, არ მოდი შეზარება, გზები არ არის, დანგრეულია სოფელაფერი. ადგილობრივები სოფლის ბუნებრივი აირით უზრუნველყოფას ითხოვენ, მაშინ როდესაც გაზის ცენტრალური მაგისტრალური მილსადენი სოფლიდან 500 მეტრში გადის, თუმცა ბუნებრივი აირი სოფელს დღემდე არ აქვს. გაზი კიდე აგრე სოფლის თავზე გადის. ვერ ჩამოვყონთ აქაო ხალხსაც საშუალება არ აქვს. იქნება და საშუალება გამონახონ, მაშინ შესრო ყიდულობენ იმით, უფრო ცოდვები არ არის. მუნიციპალიტეტის გამგებელმა ნიკოლას შანშიაშვილმა სოფლის პრობლემებზე მეცხრიახთან კომენტარი არ გააკეთა. სატელეფონო საუბარში კი აღნიშნა, რომ სოფელში წყლის და გარე განათების პრობლემა გადაიჭრა. თავწყაროს მოსახლეობა კი სოფელთან დამაკავშირებელი გზის გაკეთებას და ბუნებრივი აირით უზრუნველყოფას ითხოვს.